ვისაუბროთ შვილიერების პრობლემის დროს ინსემინაციის მეთოდის ჩართვაზე. ვიცით, რომ ის ხელოვნური განაყოფიერებისგან მნიშვნელოვნად განსხვავდება. ხომ არ ითვლება ეს ცოდვად, როდესაც ყველაფერი მეუღლეების გენეტიკური მასალით ხდება და სხვა არავითარი ჩართულობა არ არსებობს. არ ხდება რამოდენიმე კვერცხუჯრედის წარმოქმნა და ასე შემდეგ. საქმე გვაქვს სავარაუდოდ დაუდგენელ მიზეზებთან და მკურნალობის შემდეგ გამოსავლად ამ ეტაპზე ეს მეთოდი განიხილება. ჩემ უძვირფასო მე არ გახლავართ არც გინეკოლოგი, არც რეპროდუქტოლოგი და შესაბამისად ახლა მე რაც შემიძლია რომ ამ თემაზე გესაუბროთ, ბევრჯერ მაქვს ნალაპარაკები. რა კი ახლა მთხოვთ კიდევ ერთხელ გეტყვით. ჩემი აზრი ესეთი გახლავართ ამასთან დაკავშირებით, რომ როდესაც არ არის საუბარი დონაციაზე და როდესაც არ არის საუბარი სუროგაციაზე. ანუ იცით ალბათ ეს ორივე ტერმინი რას ნიშნავს, ხო აღარ განმარტო. და არის საუბარი უბრალოდ ცოლქმრის მასალით, როგორც თქვენ ძანებთ, გენეტიკური მასალით, სამედიცინო მანიპულაციაზე, უბრალოდ დახმარებაზე, როდესაც რაღაცა გარკვეული ფიზიკური რაღაცა სირთულეების გამო ვერ ხერხდება ბუნებრივი გზით, რომ დადგეს ორსულობა, ხო? და ესეთ შემთხვევაში, როდესაც ხდება სამედიცინო ჩარევა და დახმარება ექიმების მხრიდან, მით უმეტეს იმ დროს, როდესაც არ ხდება სხვა კვერცხუჯრედების განადგურება, განაყოფიერებული კვერცხუჯრედების განადგურება, და რაც ნაყოფიერება ხდება მისი გადატანა ქალის საშულოსნოში, მე ამას ვთვლი უბრალოდ სამედიცინო დახმარება და მე ვერ ხედა ამაში ცოდვას. კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ეს არ არის დონაცია და სურუგაცია, რომელიც ცალსახად მივთვლი, რომ ღვთის საწინააღმდეგო ქმედება და არა ბუნებრივი რამე.